დღეს თამადა ვარ მეგობრებო, მოგესალმებით ბაზალეთიდან, სადაც ჩემი უზურფასესი ნათესავები და ახლო მეგობრები, რა თქმა უნდა, დაქორწინდნენ. დღეს თამარის და ჯუმბერის ქორწილია და მე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ჯამბულ ძაძამია. არის მართლა სიკეთით სავსე ადამიანი, პროფესიონალი და ნამდვილი ქართველი, როგორც უნდა იყოს ნამდვილი ქართველი. სწორედ მისი შვილი თამარი ქორწინდება დღეს ჯუმბერზე, ჯუმბერ მიქავაზე. არ ვიცი, ეხლა ჩემი პირველი გამოცდილება არის თამადის რანგში, ესე დიდ ქორწილში. და ვიდეო კადრებითაც რამდენადაც შევძლებ ამ ვიდეოს გავამდიდრებ და მე აქედან კიდევ ერთხელ მინდა და თქვენთან ერთად მე მინდა რომ თქვენ ყველამ ერთად უსურვოთ ამ ოჯახს ნამდვილად დიდი ბედნიერება. რავი, მოდი ერთად ნახოთ როგორი ქორწილი იქნება. მე მაქვს მოლოდინი რომ განსაკუთრებულად კარგი და ლამაზი ქორწილი იქნება. მეფე დედოფალს თხოვთ, რომ ამ ულამაზეს იმაზე ითხოვოს. არ არის წამიანი. შენ გაგეცეფ თუ ვინოდია. მე მადლობა შევწიროთ იმისთვის, რომ ჩვენ ვართ აქ და ვიზიარებთ ამ ბედნიერებას, რადგან ნათქვამია, რომ ყველაფერი უფლის განგებით და უფლის ნებით ხდება და განსაკუთრებით ჯვრისწერა, განსაკუთრებით ჯვრისწერა და ესეთი გადაწყვეტილება, რასაც ქორწინება ქვია. ისინი ღმერთმა დალოცა, ისინი გახდნენ ცოლ-ქმარნი, მათ ჯვარი დასწერა მღვდელმა უფლის სახელით, რა თქმა უნდა. მოდი გაუმარჯოს ჩვენს გვილს, თამარს და ჯუმბერს გაუმარჯოს! ჯოს! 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 საგრძელოს მერე ეს საგრძელო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ეგ რაც უნდა ვთქვა. არ ვიცი რომ ადამიანს ბევრს, როგორც ჯამბულ ძაძამიას, როგორც სიტყვით და საქმით კომპეტენტური იყოს რჩეების მოცემაში. არ ვიცი რომ ისეთ ღირსეულ ადამიანს, რომელსაც ასეთი ღირსეული ოჯახი ყავს, ასეთი კეთილი და ასეთი ღირებული იმ ყველა ტრადიციის გათვალისწინებით, რაც ქართულ ოჯახს აქვს. არ ვიცი რომ ბევრ ისეთ ადამიანს, რომელსაც ჯამბულივით პროფესიონალური მიდგომა აქვს საკუთარი საქმის მიმართ, პროფესიონალური და რაც მთავარია შრომისმოყვარე. არ ვიცნობ ბევრ ადამიანს, რომელიც არის ასეთივე ღირსეული და ვაჟკაცური, რომელიც არის ჯამბული. არ ვიცნობ ბევრ ისეთ ადამიანს, რომელიც არის ემპათიით აღსავსე საკუთარი ოჯახის და ნათესაობის მიმართ, ზრუნავს მათზე, უყვარს ისინი და აფასებს მათ. არ ვიცნობ ბევრ ისეთ ადამიანს, სამშობლოს მოყვარულია ისეთი როგორც ჯამბული. ჯამბული არ იქნებოდა ისეთი წარმატებული და აი ესეთი სახელგანთქმული, როგორც ეს არის, რომ არა მისი მეუღლე ნინო, ნინა და ამიტომაც მასთან ერთად მე მინდა ნინო ვაგრძელო. მე მინდა ვაგრძელო ეს ქართველებს მიყვარს პოლიფონია, მრავალხმიანობა, თქვენთან ერთად მრავალხმაში. სუფრის წევრებო მრავალხმაში, მაგრამ ამავდროულად ერთიანად ისეთი როგორც ერთიანი არის და მრავალმხრივი ჯამბულის საქმეები. მე მინდა ეხლა ყველანი ერთად შემომიერთდეთ ამ საგრძელოში და ჯამბულის და ნინას ღმერთმა გაუმარჯოს! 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 1, 2, 3. მე მგონი კარგად გავართვი თავი. ქორწილის მეგობრებო, როგორც ამბობენ, პირველი ქორწილია და ესეთი ქორწილები გვიმრავლოს ღმერთმა. ბედნიერი საქართველო მინდა გისურვოთ და ესეთი ქორწილების სუფრა მთელ საქართველოს და ყველა ქართველს, სადაც არ უნდა იყოს მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში.